სტიქიური მოვლენების დროს პირველ დარტყმას საკუთარ თავზე მეხანძრე მაშველები იღებენ. ადამიანები, რომლებიც საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად სხვისი სიცოცხლის გადარჩენას ცდილობენ. გასული დღეების განმავლობაში და ამ წუთებშიც ისინი ყველაზე დაუნდობელ სტიქიას ცეცხლს ებრძვიან. სწორედ მათი და მასშტაბურ ხანძარსაწინააღმდეგო ღონისძიებებში ჩართული მოქალაქეებისა და სხვა საჯარო უწყებების თანამშრომლების დამსახურები ცეცხლი არ გავრცელებულა დასახლებულ პუნქტებზე. როგორია მეხანძრე მაშველების ყოველდღიური სამსახური? რა პირობებში უწევთ მუშაობა ადამიანებს, რომლებიც მზად არიან ნებისმიერ წამში ებრძოლონ სტიქიას? რამდენად დაფასებულია მათი შრომა საქართველოში? ნახეთ გიორგი მანჯავიძის სიუჟეტი. საათი ხალხის სამსახურში. ყოველდღიური რისკი და დაუღალავი შრომა. ეს ერთ-ერთი ყველაზე ექსტრემალური სახიფათო და საამაყო პროფესიაა. მცირე მონტონს. მონტონს ის, რომ ადამიანებს ეხმარებენ. უბრალოდ კეთილ საქმეს აკეთებ რა. თვითონ პროცესი ხანძრის ქოვის, ადრენალინის შექმნა, მერე ადამიანის გადარჩენის პროცესი, ადლობები რომ მოგდის. აბსოლუტურად ყველა მეხანძრე მაშველისთვის მნიშვნელოვანია თითოეული ცოცხალი ხის გადარჩენა, ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა ნებისმიერ შენობაში ხანძრის დროს. არის შემთხვევები, რომლებიც ძალიან ძიმე მოსაყოლია, რა თქმა უნდა, და არის შემთხვევები, რომელიც თავის აი კეთილშობილებით გამოირჩევა და შემდგომ ურთიერთობაშიც გადაიზრდება ხოლმე ჩვენს შორის, მეხანძრე მაშველებს შორის და რა თქმა უნდა საზოგადოებას შორის, ვისთანაც ჩვენ თანამშრომლობთ, ვისაც ჩვენ შველი. შუდობიან დღეს გისურვებ. თითქმის ყველა მეხანძრე მაშველს ოჯახიდან სწორედ ამ სიტყვებით აცილებენ. მართალია, ამაზე არც მათი ოჯახის წევრები და არც თვითონ არ საუბრობენ, მაგრამ ყველამ იცის, რომ მეხანძრეები ხშირად საკუთარ სიცოცხლეს რისკავენ. მე არ ვფიქრობ, მაგრამ ვგრძნობ, როგორ ფიქრობს ჩემი მეუღლე, დედაჩემი, რომ აცილებენ, ხვრებიან ყოველ დღე, მოყევი რა მოხდა, როგორ ჩაიარა დღე. ყოველ შემთხვევაში ვცდილობ, რომ მაინც არ დავძაბო სიტუაცია, არ ვანერვიულო და ვეუბნები, ყველაფერი კარგად არის, სუბუქად არის. ეხლა რო რეკავენ ხოლმე, მასე ვეუბნები. ხანძარზე მუშაობის დროს ყოველთვის არის მეხანძრე მაშველს საფრთხე. გინც ხანძარ შედიხარ სახლში, იწვის მთლიანად, იქ ხანძარში შეიძლება ან სახურავი ჩამოვარდეს, დაგეცეს, ან დაეცეს ვიღაცას, ან ჩაინგრეს, ანუ საფრთხე ყოველთვის არსებობს, რაც ცეცხლთან მუშაობა რთული არის. ყოველდღიურად სუმცირე 5-6 გამოძახებაზე მაინც უწევთ გასვლა. საგანგაშო სიგნალიდან რომელიც სამში ეკიპაჟი უკვე მზადაა გამოძახებაზე გასასვლელად. როგორც თავად ამბობენ, ყველა ხანძარი ერთმანეთისგან განსხვავდება და თითოეულ მათგანთან გამკლავებას განსხვავებული მოქმედებები სჭირდება. ამ მხრივ, როგორც თავად ამბობენ, ყველაზე რთული ტყის ხანძრებია. უფრო მნიშვნელოვანია ცოცხალი ძალა, ფიზიკურად არის სამუშაო ამ დროს ტყეში, იმიტომ ხანძარს ყოველთვის წყლით ვერ გაუმკლავდები, არსებობს სხვადასხვა საშუალება, რომელსაც ჭირდება ფიზიკური ძალა და ხალხის რაოდენობა. ის, რომ სახანძრო ტექნიკა რატო არის დაუშვათი 5 და რატო არ არის 10, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ამ დროს ცოცხალი ძალის მობილიზება და ფიზიკური სამუშაოს შესრულება უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე სახანძრო ტექნიკის რაოდენობრივად მეტი გამოყვანა. როგორ ცხოვრობენ მაშველები და როგორია მათი სამუშაო პირობები? ამის გასაგებად ერთ-ერთ სახანძრო ნაწილს ვესტუმრეთ. ხოდი პირველ რიგში ვნახოთ სამზარეულო. ბიჭებო, გაუმარჯოს. როგორ ახართ? კარგად, მადლობა. ესეც სამზარეულო. სხვა შორის ბიჭები თავისი ხარჯებით იკვებებიან.
ეხა ვნახოთ ყაზარმები. არის ყაზარმა. ანუ თავიანთ მორიგეობაზე ბიჭებს არ ძინავთ, რა თქმა უნდა, თუმად ამის დრო აქვთ. ციცუთავე არის, ხოლმე არ ვიცი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ბიჭები ოდნა უფრო უკეთეს პირობებს იმსახურებენ, მათ შორის ამბობენ, რომ მომავალ წლიდან მათი პირობები გაუმჯობესდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 2015-2016 წლებში 22 სახანძრო სამაშველო შენობის რეაბილიტაცია მოხდა და აშენდა 7 ახალი. ისინი თანამედროვე აღჭურვილობით აღიჭურვა. დანარჩენ ნაწილებში კი მანქანები და მეხანძრე მაშველების პირადი აღჭურვილობა უახლესი ნამდვილად არ არის. თუმცა ყველა მათგანი გამართულად მუშაობს. არა უშავს აღჭურვილობას. არა უშავს. არის რაღაც პატარა-პატარა ხარვეზები შესაძლებელი, მაგრამ იცვლება რა შეძლების დაგავარათ იცვლება. იმედი გვაქვს კიდე გაუმჯობესდება ყველაფერი. ახლა ევროპის დონეზე მივდივართ და იმედია მალე მოხდება ეს ყველაფერი. რიგითი მეხანძრის მინიმალური ხელფასი დედაქალაქში 800, რაიონებში კი 500 ლარია. 2016 წლის 1 სექტემბრიდან კი მეხანძრე მაშველებს ნამსახურებისა და წოდების დანამატები დაუწესდათ. მათი სოციალური დაცვისა და საპენსიო გარანტიები კი პოლიციელებთან გათანაბრდა. ხელფასები არის, რავი, გიქხრათ ახლა, ზოგ შეიძლება ყოფნიდეს, ზოგ შეიძლება არ ყოფნიდეს, ახლა ზოგ ერთი შვილი ყავს, ზოგ ორი ყავს, ზოგ სამი არის, თანამშრომელი ყავს, სკოლა არის, რომელსაც ხუთი შვილი ყავს. უკეთესი იქნებოდა, რომ მეტი ყოფილიყო, რა თქმა უნდა. აი, იქნება ყველაფერი, როგორც პირდებიან, ყველაფერი უკეთესობისკენ მიდის ამ სამსახურში. ახლა როცა ამ რეპორტაჟს უყურებთ, ეს ადამიანები საქართველოს სხვადასხვა ადგილებში ხანძარს ეძებიან. ებძვიან საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად. მოგლედი, ლუკბესონის მეხუთე ელემენტის არაფერი ვიცი, მაგრამ მე მგონი ჩვენი მეხუთე ელემენტები აი ეს ბიჭები არიან და ამისთვის მათ ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ბიჭებო. მადლობა. ასეთია ეს პროფესია. ერთგული, თავდადებული და გმირული. სწორედ ამიტომ დღეს პატარა ბიჭების ზღაპრებისა თუ კომიქსების სხვადასხვა სუპერგმირებთან ერთად მეხანძრე მაშველობაზე უცნობობენ. მეხანძრეები მაგარი ტიპები არიან. ჩაჩეთი ჩაცობა მიყვარს. მეხანძრეობა მიყვარს, იმიტომ რომ ცეცხლი როა სვაქრობენ. მეხანძრეები არიან ძალიან მაგრები, რადგან გვარჩენენ ჩვენ ყველას. მეხანძრე, მინდა რომ გამოვიდე.